მოგესალმებით. მეოთხე ბეთლითაც დაგიბრუნდით. ისო გვაქვს რეაქცია FIBA 2024-ზე. თუ ეს ყველაფერი მოგწონთ, გირჩევთ რომ გამოიწეროთ ჩემი არხი. სიმონ იმჰაუზერი დაუპირისპირდება ილაი ბურდუგოს, ბარდუგოს უბრალოდ. აქედან სიმონს რა თქმა უნდა შედარებით უფრო ვიცნობ და ვიცი დაახლოებით როგორი დონე აქვს. იმასაც ვიტყვი რომ საკმაოდ ასე ვთქვათ მასიური სპორტსმენი არის ამ სპორტის მიმდინარეობისთვის და ნახოთ რამდენად შეუშლის ეს ხელს ან არ შეუშლის. იწყებს სიმონი. კაია. ო უი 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 უი. ეგ ცუდი იყო, რა თქმა უნდა, ცუდია შეცდომა. ესეც ისეთ კაი არ გამოვიდა როგორც უნდოდა. ხო, პლანჩე კაია, აზედვა ფიქსაცია. სალ ხელზე მშვენიერია. კაია. აი, მაინც ფიქრობ რომ ძიმე არის რა. ყოველთვის რთული არის აირჩიო სპორტსმენმა ტანი გინდა თუ მსგავსი ელემენტების შესრულება. ორივეს თუ გაიკიდები, მაქსიმუმ აი ესეთი შედეგი მივიღოთ. ცუდ შედეგი არა ნამდვილად. საკმაოდ მაღალი დონის სპორტსმენი არის სიმონი. მაგრამ ისიც უნდა ითქვას, რომ ეგეც დამოკიდებული არის გენეტიკაზე. შედარებით მსუბუქი სპორტსმენი არის და ეგრევე დაეთყო. ძალიან კაი, ძალიან კაი. თავისუფალი და ისეთი კარგი მოძრაობები აქვს. ბოლომდე არავიდა, ფიქსაცია არ ქონდა. არაუშავს. ძალიან ის თქვა ღრმა ის იყო მალტუსი. ამ ხوارის მაღალი პლანჩე და დაბალი პლანჩე რა, იგივე თემა. კარგად იყო ჩაწოლილი. სტენზე ავა? ვერავა, ასე ვერავა. კაია მაინც. ეხლა იმას შეცდომა ქონდა, ალბათ პირველ ბეთს ამას მისცემენ, პირველ მას გამოსვლის. აბა სიმონი უნახოთ რას უპასუხებს. ესე შეშალა. რაღაცა ვერა. კარგად, ჯერჯერობით საქმე სიმონისთვის. Pumpy, pumpy. ეს სპორტსმენი მაინც და მაინც დიდად არასდროს არ მიზიდავდა ხოლმე, ანუ რაღაცა ვერ იწვევდა რაღაც ჩემში ემოციებს, რო აი რა მაგა რაღაც ეშოვოთ. თუმცა ანუ ფორმა, კაი ფორმაში არის, ფიზიკურითაც კაი ფორმაში არის და ელემენტებში ხა მარტივი არა ასეთი წონისთვის გავს ელემენტების შესრულება. თუმცა სამწუხაროდ მე მაინც ვფიქრობ, რომ გამოერთიშება და შემდეგ საფეხურზე გადავა აი ეს ბიჭი. ისეთი რაკურსით იღებს ახლა ვერ გამ, ნუ ახლა მალტუსზე წამიდის როგორც ხო, დიდი ალბათობით. კაი მალტუსია. ოპა, კაია. ერთ დროს მუხას რუსი სპორტსმენი იყო ადრე, მუხა იმას ჰქონდა ეს კომბინაცია. აღონდა იყო მე მგონი 2015 წელს, ძალიან ადრე. კაია. ბოლო, მიდი, ბოლო ელემენტი ლამაზად დაამთავრე. საინტერესოა. ხო, ეს თია რაღაცები არ მიყვარს ახლა. პარკური სხვა თემაა. ვორკაუტი სხვა თემაა. ალბათ. აა. ო, ფრე. გადაწყვიტავს ბოლო შესვლები. ძალიან დაღლილი მეჩვენება, არ ვიცი სიმონი.
ესეც არ ჯიმავს სერებს. სალტო. რავიც, აი კიდე არ გამოვიდა. არა, არა, არა. ზუდი. დაიღალ. ძიმე ხარ, ძიმე ხარ მეგობარო. კაი ფორმაში ხარ, მაგრამ ძიმე ხარ. დარწმუნებული ვარ, რომ ეს ბიჭი გადავა. თუ რაღაცა სასისულელეები არ გააკეთა და არ შეეშალა. არ უნდა მეთქვა ხო აშკარად. ქება მაწყინა. რე რა ხდება? ქება მაწყინა. ესე მე მგონი კიდე ერთი დისაფრეი. აუ, რასოდი მომეტია. ორჯერ იმას შეეშალა, ორჯერ ამას შეეშალა და ახლა ვინ უნდა გადავიდეს მე უკვე აღარ ვიცი რა. მასე დეტალებშიც არ დავკვირები ვარ ახლა ვის ვინ როგორ გააკეთა, მაგრამ ალბათ მაიც ეს მქონია, იმიტომ რომ იმან გამძლეობაშიც რავი რაღაცა ბოლოს მიქარა. ა საიმონი გადავიდა. საიმონი გადავიდა. რა რეები გააკეთა იმ ბიჭმა თო? ეგეთ დროს არ უნდა გარისკო, ხო? აი ხო შეხედა. ხო შეხედა რომ შეცდომები დაუშვა საიმონმა, ხო? უკვე უნდა მიხვდე რომ ქულები ვეღარ აიღო რაღაც მოძრაობებში და ისეთი მოძრაობები უნდა გააკეთო, რაც იცი რომ აი 10-დან 10 რომ უეჭველი გამოგდის, რომ კარგი ქულები აიღო და გადახვიდე შემდეგ ტურში. მოკლედ დასანანია, მე ამ სპორტსმენის ადგილას ძალიან გოლი დამწყდებოდა. როცა აი შენს ხელში არ უკვე ყველაფერი და აი ესე უცბად გამოკაცლიან ამ შენ შანს ხელიდან. მოკლედ, დამწერეთ თქვენი მოსაზრებები კომენტარებში, გამოიწერეთ ჩემი არხი და ლაიქით ეს ვიდეო და დაეროდეთ შემდეგ და შემდეგ ვიდეოებს.